აი ესეთი თვლები ნახეთ. ეს იყო საბურავი ედროს. რა მაგარია. ეხა აქეთ გადმოვინაცვლოთ და ეს უკვე ალბათ განვითარებული ვერსიაა. სპილენძია თუ რა არის ეს? გავს, მაგრამ რამდენად გაუძლებდა სპილენძი არ ვიცი. ესეც კიდე უფრო განვითარებული ვერსია. დისკები რო გინდა მაგარი ქონდეთ ეგ ვერსია ალბათ. ეს უკვე აი ნახეთ რა არის საინტერესო. საბურავზე არის მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვებს რო ეძახით. იმდროინდელი, აი ცოტა ახლოდან, ნახეთ, იმდროინდელი მოყინულ გზებზე რო ევლო თავისუფლად მანქანას. აი იმდროინდელი საინტერესო ძალიან. და ეს არის შემდეგი, აი რა მაგარია ეს. ხერკინა ერთმანეთში და საბურავში არის ჩახვეტილივი თითქოს, აი ხედავთ. აი ხედავთ კადრში. რა საინტერესოა რა. აი ესეთი საბურავი ყავს. აქ გრძელდება როგორც ხედავ საბურავების სტენდი. და გავაგზავნოთ ახლა ძალიან საინტერესოა ჩემთვის. ალბათ თქვენთვისაც. აი დაგათვალიერებინეთ უბრალოდ. არის ბევრი ძალიან კარგად გარკვეული ადამიანები, ვინც უყურებს ამ გვერდს და ამ არხს და შეუძლიათ დაწერონ, გვითხრან საინტერესო ინფორმაციები. აი ამ ვიდეოზე, ამ მანქანებზე, ძარებზე, ნაწილებზე, ეს უკვე აქეთ თანამედროვე საბურავები და დისკებია პირელის სპიციანი დისკები. ძალიან მომწონს ეს. ესეც რა მაგარია.